და ლოგო ექნება აქ ჩვენი არხის, ეხლა ისევ გეტყვით, რომ ჩემი ის არის გამოსახულება, რავი როგორ ჩანს, აი ესე. გინდაც ამას დაგიტოვებთ, არ ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში ეგრე ვაპირებ და კიდე ამ საქმეში ჩავხდეთ ერთი YouTube არხი, ქვია უიარაღო თავადი, უიარაღო თავადი ხო? უიარაღო. გიორგი წერეთელი. ხო. ადრე უიარაღო თავადი იყო და მერე გახდა უიარაღო. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, ბატონო ზურაბ. არა, კიდე ერთ რამ უნდა აღნიშნო. ეხლა ნახე რა ხდება, ეს კაცი რატო ჩავთი? ჯერ ეგეთი რომ იარაღი უყვარდა იარაღის თემატიკას, მაღაზიებში დადის, იღებს რა აღის, როგორ აღის და რაღაც, რასაც მე არ ვაკეთებ. ეს კაცი აკეთებს მაგას. და დანაკი ავაწყეთ, მაგრამ აი გალესას მქონდა პრობლემა რა. ანუ გალესვა კიდე ცალკე ის არის, რა ქვია, ცალკე ხელოვნება. და რა ხან დანებშიც ერკვევა, ფოლადებში ერკვევა, ჩავთეთ ეს კაცი და ბატონი გიორგი და უთხარით, რომ აი ნუ მოკლედ დაგვეხმარე. აი ახლა ნახეთ, ეს მოხსენით. ეს არის აი აქედან მოხსნილი პირი. და აი ესეთი მოწყობილობა და მოდი ვილაპარაკოთ ახლა ეს როგორ ხდება და რანაირად გალესვა. ეს მოწყობილობა თანამედროვე მოწყობილობაა, ბატონო ზურაბ, ჯერ პირველ რიგში მივესალმები თქვენ მაყურებელს. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ სულ ყველას. მოკლედ, რამოდენიმე პირი გავლესეთ უკვე, გალესელ პირს ეტყობა აი.